Კავშირის გზავნილი უცვლელია საქართველოს და უკრაინას, როგორც დამოუკიდებელ და თავისუფალ სახელმწიფოებს უფლება აქვთ თავად გააკეთონ არჩევანი. აცხადებს ქრონიკასთან ინტერვიუში ევროკავშირის საგარეო ურთიერთობების პრესსპიკერი პიტერ სტანო. Ევროკავშირი, ნატო და ამერიკის შეერთებული შტატები მოვლენების მძიმე სცენარით განვითარებისთვის ემზადებიან. რუსეთისგან უკან დახევის ნიშნები კი ამ დრომდე არ ჩანს. Кეთი ქარდავა ბრიუსელიდან. მოგესალმებით, ევროკავშირში დღეს გვითხრეს, რომ სრული კონსენსუსია იმაზე, რომ თუ რუსეთი შეიჭრება უკრაინის ტერიტორიაზე და დაიწყება სამხედრო მოქმედებები, მაშინ ევროკავშირმა უნდა დააწესოს შეზღუდვები და სანქციები. პიტერ სტანო ამბობს, რომ სანქციების რამდენიმე პაკეტია მომზადებული, გააჩნია, როგორი მოქმედებს რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტი. პიტერ სტანო აცხადებს, რომ ეს ინსტრუმენტი არის იმ შემთხვევაში ამოქმედებული ევროკავშირის მიერ, როდესაც პოლიტიკური გზები აღარ არსებობს და მარცხია არის დიპლომატიის, თუმცა ეს ევროკავშირს არ სურს. What we are seeing on the borders of Ukraine. რასაც ჩვენ უკრაინის საზღვართან ვაკვირდებით, შემაშფოთებელია. ამას ორი მიზეზი აქვს. პირველი, უკრაინა არის ევროკავშირის უახლოეს სამეზობლოში. მეორე და ყველაზე მნიშვნელოვანი, აბსოლუტურად არ აქვს გამართლება სამხედრო ძალების ასეთ მასშტაბით მობილიზაციას უკრაინის საზღვართან. უკრაინა არ არის საფრთხე და არაფერი გაუკეთებია 1000-წლეულების მანძილზე რუსეთის მხრიდან ასეთი აგრესიული რეაქციის მისაღებად. ჩვენ ამას ვუყურებთ როგორც მეზობლის დაშინებას. დამოუკიდებელ სახელმწიფოში შეჭრას ექნება ძალიან სერიოზული პოლიტიკური შედეგები აგრესორისთვის და უმძიმეს ეკონომიკურ ფასად დაუჯდება. მაგიდაზე დევს ყველაფერი. დღეს ღია დავსაუბრობთ, რადგან არ გვინდა კარტების გახსნა, მაგრამ მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ სანქციები იქნება ფართო მასშტაბიანი და ძალიან მძიმე. უკრაინის წინააღმდეგ აგრესია არის მიუღებელი და ამას 21 საუკუნეში არავინ შეეგუება. უკრაინაში რუსეთის შეჭრის შემთხვევაში ჩვენ დავდგებით ერთად და დავდგებით გვერდით, როგორც პოლიტიკურად, ასევე ფინანსურად და ეკონომიკურად. Respondenti Eurokavshiridan Kronikastan ambobs, rom es ikneba iseti mdzime sanktsiebi da shezgudebi, romelis organizatsias jer arts erti kveqnis tsina agmdeg ar miugia. Sakartvelos da Ukrainis gatsavrianebas NATO-shi etsina agmdegeba Rusetis Federatsia da amave dros Rusets arsurs, rom es ori kveqana da uakhlovdes Eurokavshirs, chven am temastan dakavshirebitats vkitxet dges Peter Stanos. Georgia is very important neighbor. საქართველო ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორია და ჩვენი სამეზობლოს წარმომადგენელი. საქართველოს აქვს ასოცირების ხელშეკრულება. ვაკეთებთ ყველაფერს და გვინდა საქართველოს სულ უფრო და უფრო ახლოს იყოს ევროკავშირთან. ჩვენ მხარს უჭერთ და დავიცავთ საქართველოს უფლებას, ჰქონდეს თავისუფალი არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა. საქართველოს როგორც დამოუკიდებელ და სუვერენულ ქვეყანას აქვს უფლება აირჩიოს პარტნიორები და ალიანსები. მომავალი, ეს არის მხოლოდ თავისუფალი ქვეყნის გადასაწყვეტი და ვერავინ ამ პროცესში ვერ ჩაერევა. ეს არის ჩვენი მტკიცე და უცვლელი პოზიცია. ჩვენ არ ვცხოვრობთ არც მე-19 და არც მე-20 საუკუნეში. გავლენის სფეროებად დაყოფა და სხვაზე გავლენის მოპოვება დაუშვებელია. ჩვენ ვაგრძელებთ საქართველოს, უკრაინის, მოლდოვას დახმარებას და მათ მისწრაფებებს დავიცავთ და პატივს ვცემთ. ხვალსაღამოს ბრიუსელში ჩამოვა 30 თავდაცვის მინისტრი. ნატოში შეხვედრა მიეძღვნება უკრაინაში და უკრაინის გარშემო არსებულ სიტუაციას. 17 თებერვალს დაგეგმილია ნატო შტაბინაში ნატო საქართველოს კომისიის სხდომა, რომელშიც მონაწილეობას მიიღებს და სიტყვით გამოვა საქართველოს თავდაცვის მინისტრი. კიევზე სწრაფი თავდასხმა, ეს თემა აქტიურად განიხილება ტვიტერზე. დღეს ძალიან ბევრმა გაიხსენა ის ფაქტი, რომ როდესაც რუსული ბომბდამშენები საქართველოს საჰაერო ცეში ტრიალებდნენ 2008 წლის აგვისტოში, მაშინ ევროპელი ლიდერები იდგნენ რუსთაველის გამზირზე. უკრაინელები ტვიტერზე გამოთქვამენ იმეც, რომ თუ ეს მოხდა და კიევზე თავდასხმა განახორციელა და გაბედა რუსეთის ფედერაციამ, მაშინ მათ აქვთ ძალიან დიდი იმედი იმის, რომ თავისუფალი სამყაროს ლიდერები უკრაინის თავისუფლებას კიევის ცენტრში დაიცავენ. მადლობა, კეთი ქარდავას. საქართველოს ომიკრონის